მუსიკა ყველაფერია ჩემთვის. მისი საშუალებით გამოვხატავ და ვამბობ ყველაფერს. ის ჩემი ფიქრებია, ჩემი გამოცდილება. დედის სიავნანა და მაღვიც არაც ფერად დილას. მუსიკა ქმნის ჩვენს განწყობას, ჩვენს აზრებს. ამბობენ, რომ ის ჩვენს გადაწყვეტილებებზეც მოქმედებს. ჩემი აზრით კი, მუსიკა უკვე მიღებული გადაწყვეტილება. სწორი გადაწყვეტილება. ბექა გოჩიაშვილი ირჩევს ლიბერთი ბანკის სადეპოზიტო სერტიფიკატს. მაღალ 18%-ამდე სარგებელს ლარში.